კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბარათის განახლებაში. გსურთ დაამტკიცოთ თქვენი ლიცენზია შეხვედრის საჭიროების გარეშე და უსწრაფესი გზით? დიახ, თქვენ სწორად გაიგეთ დანიშვნის გარეშე. განაახლეთ თქვენი მოწმობა, 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ჩვენ ვეხმარებით ათასობით ქართველს, პირადად მადრიდში და ონლაინ ესპანეთში, მართვის მოწმობის სწრაფად და მარტივად მოპოვებაში. ჩვენ ვართ წამყვანი სააგენტო ქართული ლიცენზიების დამტკიცებაში და გვყავს ათასობით კლიენტი მადრიდიდან და დანარჩენი ესპანეთიდან. დარჩით ჩვენთან, რადგან ჩვენ გეტყვით, როგორ ვაკეთებთ ამას. მოდი დავიწყოთ. ერთი შეიძლება იყოს ჩემი ქართული მართვის მოწმობის ჰომოლოგიზაცია. იმისთვის, რომ ქართული ლიცენზია დამტკიცდეს, ის გაცემული უნდა იყოს საქართველოსა და ესპანეთს შორის შეთანხმების თარიღამდე, ანუ 2024 წლამდე, ან ესპანეთში რეზიდენციის მოპოვების თარიღამდე. ჩვენს ვებგვერდზე გთავაზობთ საძიებო ინსტრუმენტს, სადაც შეგიძლიათ შეიყვანოთ თქვენი ქართული ლიცენზიის გაცემის თარიღი, რათა გადაამოწმოთ ის აკმაყოფილებს თუ არა ხელშეკრულების მოთხოვნებს. თუ თქვენ გაქვთ რაიმე შეკითხვები, დაგვიკავშირდით ან მიმართეთ ჩვენს სვა ცენტრს მადრიდში, ალკორკონში ან ლას როზასში, რათა შეამოწმოთ არის თუ არა თქვენი ბარათი დამტკიცებული. 2. რა კატეგორიის ჩემი ჯორჯიან მართვის მოწმობის გამოსყიდვაა შესაძლებელი? მართვის მოწმობაში ორი ტიპის კატეგორიაა, კერძო და პროფესიული. პირადი კატეგორიების საშუალებას გაძლევთ მართოთ მოტოციკლები და სამგზავრო მანქანები. პროფესიონალური კატეგორიების საშუალებას გაძლევთ მართოთ მძიმე და სატრანსპორტო მანქანები. თუ თქვენს ქართულ მართვის მოწმობას აქვს კონკრეტული კატეგორიები, ჩვენ შეგვიძლია მისი ავტომატურად ჰომოლოგიზაცია. თუ თქვენს ლიცენზიას ასევე აქვს პროფესიული კატეგორიები, თქვენ უნდა ჩააბაროთ რამდენიმე თეორიული და პრაქტიკული ტესტი ავტოსკოლაში, რომ შეძლოთ მათი ჰომოლოგიზაცია. Renew to Carnet-ში ჩვენ ვთანამშრომლობთ ავტოსკოლებთან, რათა განვახორციელოთ ეს პროცედურა, რაც შეიძლება სწრაფად. თუ გამოცდაზე არ ჩაბარება გირჩევნიათ, შეგიძლიათ უარი თქვათ ამ კატეგორიებზე და დაიცავით ის, ვინც ავტომატურად გაივლის. 3. რა მოთხოვნებია ჩემი ქართული ლიცენზიის გამოსასყიდად? შემოწმების შემდეგ შეგიძლიათ თუ არა თქვენი ლიცენზიის გაცვლა და რა კატეგორიების დამტკიცება შეიძლება. მოდით შევხედოთ მოთხოვნებს. პირველი მოთხოვნაა ლეგალური რეზიდენცია ესპანეთში. თქვენ დაგჭირდებათ ნაი, თაილანდი თუ ესპანეთის მოქალაქეობა გაქვთ. მეორე მოთხოვნაა მოქმედი ქართული მართვის მოწმობა. თუ თქვენს ლიცენზიას ვადა გაუვიდა, გამოსყიდვამდე დაგჭირდებათ მისი განახლება საქართველოში. მესამე მოთხოვნაა ფსიქოფიზიკური უნარების ანგარიში, ფსიქოტექნიკური. მისი მიღება შეგიძლიათ ჩვენს რვა ცენტრში მადრიდში, ალკორკონსა და ლას როზასში. 4. ჩემი ქართული ლიცენზიის ჰომოლოგაციის პროცედურა. მოდით ვნახოთ ეტაპობრივად რას ვაკეთებთ თქვენი ქართული ლიცენზიის ჰომოლოგაციისთვის. პირველი ნაბიჯი. დანიშნეთ შეხვედრა. ბარათის განახლებაში ჩვენ წარვადგენთ თქვენს მოთხოვნას TGT-ს იმავე დღეს, როდესაც თქვენ გვანდობთ მენეჯმენტს შეხვედრის საჭიროების გარეშე. დაივიწყეთ შეხვედრის დანიშვნა. მეორე ნაბიჯი. ჩვენ ვაგროვებთ ყველა დოკუმენტაციას. მესამე ნაბიჯი. სატრანსპორტო გადასახადების გადახდა. მეოთხე ნაბიჯი. დოკუმენტაციის გაგზავნა. თქვენი ბინადრობის დოკუმენტის ორიგინალი და ასლი. თქვენი ქართული მართვის მოწმობის ორიგინალი და ასლი. ორიგინალური ფსიქოფიზიკური უნარის მოხსენება. ორიგინალური ფერადი ფოტოსურათი ზომით 32 26 მთეთრი ფონით. მეხუთე ნაბიჯი. მანქანის მართვის დროებითი ნებართვის მოპოვება. დოკუმენტების წარდგენის შემდეგ ისინი მოგცემენ დროებით ლიცენზიას, რომელიც საშუალებას მოგცემთ ლეგალურად მართოთ ესპანეთში ექვსი თვის განმავლობაში. მეექვსე ნაბიჯი. მიიღეთ ესპანური მართვის მოწმობა თქვენს სახლში ამ ექვსი თვის განმავლობაში. ხუთი. ახლა, როდესაც მე მაქვს ესპანური ლიცენზია, რა ბედი ეწევა ჩემს ქართულ ლიცენზიას? ესპანური მართვის მოწმობის აღებისას ბევრი ქართველი კლიენტი გვეკითხება. რა ბედი ეწევა ჩემს საქართველოს მართვის მოწმობას? ჰომოლოგაციის დასრულებით თქვენ უარი თქვით ქართულ ლიცენზიაზე. თუმცა არ იმერმევლოთ, რადგან თუ ნებისმიერ დროს გადაწყვეტთ საქართველოში დაბრუნებას, შეგიძლიათ გააკეთოთ კონტრგაცვლა და დაიბრუნოთ ქართული ლიცენზია. მთავარია, რომ თქვენ არ გექნებათ ერთდროულად ორი ბარათი, მაგრამ შეგიძლიათ გაცვალოთ ერთი მეორეში თქვენი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. დასასრულებლად, ჩვენ უკვე ავხსენით, თუ როგორ ვახდენთ თქვენი მართვის მოწმობის ჰომოლოგიზაციას. ჩვენ 20 წელზე მეტია ვცვლით ქართული მართვის მოწმობებს და ვართ ამ პროცესში წამყვანი სააგენტო. თუ თქვენ გაქვთ რაიმე შეკითხვები, დაგვიკავშირდით ან გადადით ჩვენს სვა ცენტრში, ჩვენ დაგიტოვებთ ქვემოთ მოცემულ მისამართს აღწერილობაში. დიდი მადლობა ვიდეოს ყურებისთვის. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. მალე ვნახავ..